კარგად გამოვიდა კავიას, რომ ორი კომპლექსიანი მსახიობი ერთად დასვა. მეზიზღება, როცა ჩემ თავს ვიყურებ ეკრანზე. სტერეოტიპულად ჩემ ოჯახში რომ ყველა ქალი იყო მსახიობი და ყველა კაცი რეჟისორი. ამ დედაჩემს და მამაჩემს არ უნდოდათ რომ მსახიობი გამختارიყავი. ძალიან მძიმე პერიოდია ყველა ახალგაზრდა მსახიობისთვის ეხლა ზოგადად. Have you ever tried acting? და სინამდვილეში ეს ყველაფერი ხდება, იმიტომ რომ რეჟისორებმა ხელობა არ იციან. გინდა ვილაპარაკოთ მაგაზე? რას მისმევ გოგო? თინასთან არ მიმუშავია აქამდე, პაატასთან მიმუშავია არაერთხელ. მე და შენ პირველად ვიმუშავებთ ვინ იცის მერიზე. გახსოვს თუ არა რამდენი დუბლი გადავიღეთ შენი ცხვირის გატეხვის? რას აკეთებ? კონფუზ რისთვის ვარჯიშობ? საქართველოში თუ ვინმე არსებობს 30-დან 40 წლამდე გოგო, მართლა ყველასთან გავიარე კასტინგი. მე რატო დამამტკიცეს ამ როლზე? რო გავიგე ჯერ ისეთ რომ გიული ჩოხელს უნდა ეთამაშო ბებია ჩემი ძალიან გამიხარდა. რო დაბერდები, კაცი შური არ შემოგხედავს და სანამ ახალგაზრდა ხარ, ბავშვობა გააჩინე. გავყინავ ამ დღეებში და გავაჩენ, არ ინერვიულო. მე ვარ გაბადრული ამ სიაში, სულ ვიღიმები. რა რა? არა, არ გეთ. მითხარ. არ.